ამოიღე შენი ყოველდღიური რაციონიდან ეს სამი პროდუქტი, რომელსაც ეხლა გეტყვი, და შენ წონაში დაიკლივ ძალიან მარტივად. გაინტერესებს რომელია? მიყურებ ბოლომდე და არხის გამოწერა არ დაგავიწყდეს. პირველი, ეს არის თეთრი ფქვილისგან გამომცხვარი პური. ეს არის ძალიან საშიში პროდუქტი რეალურად, იმიტომ რომ მისი კვებითი ღირებულება საკმაოდ დაბალია და მისი გარდაქმნა შაქრა ძალიან მარტივად და მალე ხდება. მეორე, ეს არის ეგრეთ წოდებული ნატურალური წვენები. მაგაში ნატურალური მარტო შეფუთვაა. რეალურად მაგ წვენებს ნატურალურობასთან არანაირი კავშირი აღარ აქვს. ეს არის ესენცია, შაქარი და წყალი. და მესამე, ეს გახლავთ რა თქმა უნდა რაფინირებული ზეთი. განსაკუთრებით მისი გამოყენება დაუშვებელია შესაძლებლად. ზოგადად მცენარეული ცხიმი არ უნდა გაცხელდეს და საერთოდ რაფინირებული ცხიმის გინდა ცივი, გინდა ცხელი სახით მიღება არ შეიძლება. ამიტომ ეს სამი პროდუქტი მოაშორე შენი სამზარეულოდან და შენი ცხოვრება შეიცვლება უკეთესობისკენ. თუ გაინტერესებს კიდევ რა არ უნდა ჭამო იმისთვის, რომ წონაში დაიკლო, მოწერე. მოდი, ვილაპარაკოთ.